Ministry of the Education of Geneva. Based in Geneva, there are a little bit of the system of education in Geneva. Wow. A number of students and pupils with Switzerland. So let's begin about the higher level. Many borders with the other at the level of the explain that kind of particularity. And for the system, educative system, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა გამართა კოლეგებთან კანტონის განათლების მესვეურებთან. მნიშვნელოვანი იყო ის თემები, რომლებიც განვიხილეთ, გამოცდილების გაზიარების თვალსაზრისითაც და ასევე იმ სისტემის გაცნობა, რომელიც ფაქტურად უზრუნველყოფს ყოველგვარი ბარიერების გარეშე პროფესიულიდან უმაღლეს განათლებაში გადასვლას, ზოგადი განათლების ხელმისაწვდომობას ყველა დონეზე, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენთვის საინტერესო მოდელი მომავალი დაგეგმვისას. ძალიან მოხარულები ვართ, რომ შევხვდით საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენლებს. ჩვენ განვიხილეთ განათლების სისტემის მნიშვნელოვანი საკითხები. განსაკუთრებით ყურადღება გავამახვილეთ ბავშვებისთვის მულტიენების სწავლებაზე. ეს ის საკითხებია, რაც საქართველოს და შვეიცარიას აინტერესებს ერთობლივი თანამშრომლობის ფარგლებში.